ქეთიზე რას ფიქრობ? ანუ ქეთი ეგიდუნაშვილზე მეუბნები ალბათ, რა ვიცი. სიმართლე რო გითხრათ, თავიდან რო თქვა ჩემზე, რომ ნონა ვაშაკმაძე ჩემი დონის არ არისო, ძალიან გავბრაზდი, ვიდეოები ჩაუწერე რაღაცა, მაგრამ სიმართლე გითხრა, ამდენი ბოროტი ხალხისგან მართლა მეცოდება. ადამიანურად მეცოდება ახლა. ყველანაირი გაბრაზების გარეშე ვამბობ. დასცინიან აი ის ვიღაცა ქერა ლანაო თუ ვიღაცა არ ვიცი. დამონტაჟებული რო არის უჩა ჩემია და რაღაცა და ზოგჯერ მართლაც ჯერა რომ უჩას ართმევენ და კიდევ ერთი რაღაცა მინდა გავამახვილო რა, ძალიან გთხოვთ. მონიშნეთ ამ ვიდეოზე ქეთი ეგიდუნაშვილი, აი კომენტარებში რო უწერენ ხოლმე რა. მე მომივიდა ამბავიო, კომენტარებში უწერენ ქეთი ეგიდუნაშვილსო, ნონასო, უჩა უყვარსო. დედას ქეფიცები, ვაფშე არ მაინტერესებს შენი უჩა. მე მყავს ჩემი გულის სწორი და მიყვარს ის ადამიანი, რა თქმა უნდა. სიცოცხლეზე მიყვარს და ცხოვრებას და ყველას მირჩევნია და მე სხვის კაცს არასდროს არ გავხედავ განსაკუთრებით ცოლიანს და იცოდე რომ მე უჩას არ გართმევ ქეთიდან. ხალხს არ მოусმინო. მე შენზე იმიტომ ვიყავი გაბრაზებული და რაღაცა რომ შენ ჩემზე თქვი რომ ნონა ჩემი დონის არ არისო და ეს მეწყინა უბრალოდ და ეს გამიტყდა და აი მაგიტო ჩაგიწერე ვიდეოები რა. სხვა მიზანი მე არასდროს არ მქონია შენს მიმართ. ეს იცოდე.